რეაქცია პირველი რაც იყო აქ შეკრებილი მოქალაქეების ეს იყო გაბრაზება იმ უსამართლობის რომელიც სასამართლოში მიმდინარეობდა დღეს როდესაც 11 ადამიანი კვლავ პატიმრობაში დატოვა მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ და მოსამართლემ კიდევ ერთხელ დაადასტურა და საზოგადოებას ნათლად აჩვენა ის რომ ეს სასამართლო არ არის თავისუფალი და რომ ეს სასამართლო არის კლანის მიერ მართული რადგანაც ფაქტობრივად პროკურატურას არ წარმოუდგენია არანაირი ახალი მტკიცებულება ან მყარი მტკიცებულება იმისა რომ აქციების დროს დაკავებულებისათვის პატიმრობა შეეფარდებინა და ძალაში დაეტოვებინა აღკვეთი ღონისძიება. ჩვენ შევაფასებთ ამ გადაწყვეტილებას ბუნებრივია სტუმრებთან ერთად ჩვენი პირველი სტუმარი იქნება პაატა ბურჭულაძე რომელიც პროტესტის 44 დღესაც იმყოფება რუსთაველის გამზირზე. საღამოშვიდობისა ბატონო პაატა, პირველ რიგში უნდა შევაფასოთ სასამართლოს გადაწყვეტილება. მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ პატიმრობაში დატოვა ახალგაზრდები ადამიანები რომლებიც იცავენ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, რომლებიც იბრძვიან ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად. ხომ აი რეალურად ეს სასამართლო პროცესი რომელიც თითქმის მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა იყო ფაქტობრივად ფარსი. ხომ წინასწარ ჰქონდათ ეს გადაწყვეტილებაც მიღებული? დიახ, რა უნდა ვთქვა ახლა მე რა რიცით გასაგვირი არაფერი არ მომხდარა. ეხლა ივანიშვილს რო გამოეშვა ეგ ახალგაზრდები პირიქით დაეჯილდოებინა იმისთვის რომ ქვეყნისთვის სასიკეთო საქმეს აკეთებდნენ ყოველთვის. ივანიშვილს რო გაეწვია რუსული კანონი, ივანიშვილს რომ პროკურატურა გაეწმინდა და პოლიცია იმისგან და დაეგმო ის ძალადობა რაც უკნეს ახალგაზრდებს. მაშინ აღარ გამოსვლიდით ამ თავრობას აღარ იქნებოდა ეს ყველაფერი ხო მოსალოდნელია ბატონო. ეს ყველაფერი ჩვენ ამას ველოდებოდით. როგორ შეიძლება გვეფიქრა რომ ერთი წუთით რომ ამ ვაშკაც ბიჭებს გამოუშვებდა დღეს ის მოსამართლე, რომელსაც ჰუმანიტარული ინსტიტუტი ქონია დამთავრებული, როგორც გავიგეთ დავით გარეჯის რაღაც სამართალმცოდნეობის ფაკულტეტი. მე ერთ რამე მინდა ვთქვა რომ ბატონებო ბრძოლა უნდა იყოს ბოლომდე. არც ერთი წუთი გაჩერება არ შეიძლება. არც ერთი წუთი. მე რატომღაც გონია კიდევ რომ ეს სპეციალურად გამოწვეულია რომ ხალხში აგრესია გამოვიწვიოს და რაღაცა ჩვენ აქ აგრესიულად დავიწყოთ. არავითარი აგრესია, ყველაფერი წყნარად ხო ხედავთ აი ასეთი მშვიდი და წყნარი აქციებით და იმით რომ ეს ბიჭები გმირულად ზიან ციხეში ჩვენ ვახცეთ ჩვენ აუცილებლად შევთვლით ამას და ძალიან მალე შეიცვლება ეს მთავრობა. ისე რომ ვიყოთ მედგრად და არც ერთი დღე არ უნდა ჩავაგდოთ რუსთაველზე. ყველა საღამოს უნდა ვიყოთ აქ. აი ჩვენ ვნახეთ თავად დაკავებულების ესე რომ ვთქვათ შევაფასეთ ვიზუალურად, ანუ ისინი არიან ძალიან მხნედ, არ ეთყობათ მათ არანაირი შეშინება ან უკან დახევა. ისინი საკუთარ განცხადებებში და პოზიციებში არიან ისევ ერთ მნიშვნელოვნად სწორხაზოვნები, ხომ? ანუ არ ცვლიან პოზიციას იმ ძალადობის ზეწოლის მიუხედავად, რასაც რუსული რეჟიმი ჩადის. ვხედავთ რომ პროტესტის 44 დღეს რამდენი ადამიანია კვლავ დედაქალაქის ცენტრში გამოსული. რაზე მიანიშნებს ეს ყველაფერი? არაპირებს როგორც ჩანს ქართული ხალხი დაანებებას და ამის პარალელურად იზრდება საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ოლიგარქის რეჟიმის წინააღმდეგ ზეწოლა. რა არცით ახლა ეს ამ აქციებს რასაც უყურებთ თორემ ვერ დაარქმევს ვერავინ ისეთ აქციას რომელიც არის თქვა სტიქიური. ეს არის გააზრებული აქცია. ჩვენ ვიცით რისთვის გავართ აქ და ბიჭებმაც იციან იმ ვაშკაცებმა რისთვის ზიან და ისინი ზიან ამაყად. და ძალიან მალე იქნება ის მომენტი, როდესაც შეიძლება ადგილები და ის ქალბატონი ჯაჭვაძე, რომელიც დღეს მოსამართლეობას თამაშობდა, გაუცვლის ადგილს ამ ბიჭებს და ისინი გამოვლენ გარეთ და ის შევა შიგნით, იმიტომ რომ ესეთი უსამართლობა რომ ერთი მიზეზი არ ქონდა ადამიანს რომ დაეტოვებინა ისინი ციხეში ერთი მიზეზი ვერ მონახეს ვერაფერი და ამისთვის ზიან რა ვიცი და სხვა შორის დღეს კიდე რა იყო რომ ძალიან ბევრი თეატრალური ინსტიტუტის და თეატრალური ხალხი იყვნენ იქა და ნახეთ ძალიან ცუდად დადგმული სპექტაკლი. აი მართლა საშინელად დადგმული სპექტაკლი. ჭკვიანურად რუზის ეს პროკურატურის წარმომადგენელი ეს 8 საათის განმავლობაში ეს ქალბატონი ეს ეგრეთ წოდებული მოსამართლე ვითომ განიხილავდა საქმეს და შედეგი აი რისთვის უხდით ჩვენ ამას ფულს რატომ ვაწვალებთ ამ ხალხს. არ არის საჭირო მე მგონი სასამართლო უნდა გამოვიდნენ და თქვან ბიძინა ევენიშვილს უნდა რომ ესენი იჯდნენ ციხეში და მორჩებოდა რა თუნდოდა 8 საათიანი წვალება ეხლა ამას. ხო ხედავთ რომ სამართლის ნატამალი არ არის. ნატამალი ეს უბრალოდ არ ჩანს არსად სამართალი. მაგრამ ერთი რამე უნდა ვთქვა კიდე რა ბატონებო
ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. არ დავიშალოთ, ვიყოთ ერთად და აი ჩვენ მაინც მივახცევთ ჩვენსაც და ძალიან მალე. მერწმუნეთ რომ ეს გამარჯვება ძალიან მალე იქნება. დიდი მადლობა. მადლობა ძალიან დიდი პაატა ბურჭულაძეს სისმენდით პირდაპირ ეთერში გადავინაცვლებ ცოტა სიღრმეში რუსთაველის გამზირისკენ, სადაც ასევე იმყოფებიან პოლიტიკოსები, რომლებსაც ასევე გავესაუბრებით და მოგასმენინებთ მათ შეფასებებსაც სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ასევე საინტერესოა ისიც რომ დღეს რამდენიმე მარში გაიმართა დედაქალაქის ქუჩებში, მათ შორის იყო ვერელებისა და ვაკელების მარში, რომლებიც შემოუერთდნენ რუსთაველის გამზირზე შეკრებილ მოქალაქეებს, ხომ? და ახლა ეს ადამიანები იმყოფებიან სწორედ ახლა რუსთაველის გამზირზე, სადაც უკვე პროტესტის 44 დღეა და მოქალაქეები დაუღალავად ყოველდღიურად გამოდიან იმისათვის, რომ მოითხოვონ ხელახალი არჩევნები და პატიმრების გათავისუფლება ადამიანების, რომლებიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ, ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ უფრო სწორედ აიყვანა ტყვედ და ამ ადამიანების სასამართლო პროცესი იყო. ამ ადამიანების სასამართლო პროცესი იყო დღეს და მოსამართლემ ყველა მათგანი პატიმრობაში დატოვა და არ შეუცვალა აღკვეთი ღონისძიება იმის მიუხედავად, რომ პროკურატურას არ წარმოუდგენია არანაირი მტკიცებულება, რომლითაც ამ ადამიანების ციხეში დატოვების აუცილებლობა გახდებოდა საჭირო. გავესაუბრებით ახლა ლაშა საღამოშვიდობისა, პირველ რიგში რომ შევაფასოთ სასამართლოს გადაწყვეტილება, სასამართლო რომელიც არის ოლიგარქის და კლანის მიერ მართული, ყველა პატიმარი, სინდისის პატიმრები დატოვა კვლავ ციხეში, 8 საათზე მეტი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ამ საქმეზე მსჯელობა, თუმცა გადაწყვეტილება არის უცვლელი. ჩვენ რეალურად ვიხილეთ ივანიშვილის რეჟიმის წითელი ტერორი და ახლა ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ძალები მოვიკრიფოთ და გადავიდეთ შეტევაზე, ვინაიდან თუ არ დავაფინიშებთ ივანიშვილის რეჟიმს, მთელ საქართველოს ქართული საზოგადოების საუკეთესო ნაწილს პირდაპირ გულაგებში შეყრის. ის აღარ არის ციხეები, ეს არის გულაგები, საბჭოთა გულაგები. საბჭოთა სისტემის რესტავრაცია დაიწყო ივანიშვილმა. ამიტომ ჩვენ ახლა უნდა გადავიდეთ ქმედებებზე, უნდა გადავიდეთ შეტევაზე და ივანიშვილის რეჟიმი უნდა დავაფინიშოთ. წარმოუდგენელია ქართული საზოგადოების საუკეთესო ნაწილი იყოს ციხეებში, ჩვენ ვიდგეთ რუსთაველზე და ივანიშვილი აგრძელებდეს, ივანიშვილის ხელისუფლება აგრძელებდეს არსებობას. ეს არის წარმოუდგენელი, ეს ასე არ უნდა გაგრძელდეს. გზაში არის სანქციები, ფინანსური სანქციები, რომელიც არის დამანგრეველი ძალის, თუმცა ჩვენ აქ უნდა ვიყოთ მტკიცედ და უნდა გადავიდეთ შეტევაზე. შეტევაში რა იგულისხმება? იგულისხმება ის, რომ ჩვენ ეს პროცესი გამარჯვებით უნდა დავასრულოთ, ივანიშვილი უნდა დავაფინიშოთ და მე დარწმუნებულია, რომ ძალიან მალე ამ ნაბიჯს ყველა ერთად გადავდგავთ. მადლობა ძალიან დიდი. კახა წერეთელს გავესაუბრებით სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, საინტერესო იქნება მისი შეფასება და მოსაზრება, რადგანაც სასამართლოში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით ის აქტიურად საუბრობს ხოლმე და აწვდის საზოგადოებას ინფორმაციას. კახა, საღამომშვიდობისა, რა ვნახეთ დღეს სასამართლოში, რეალურად რა აჩვენა კლანის მიერ მართულმა სასამართლომ? ეს არ არის ამოვარდნილი სასამართლო პრაქტიკიდან, როდესაც არის გახმაურებული საქმე, იქ მოსამართლე მოქმედებს კლანის და ქართული ოცნების დაკვეთის შესაბამისად. ის არ არის თავისუფალი, მას ეტყობა ქცევებში, ეტყობა რომ ის თავისუფალი არ არის. შესაბამისად მივიღეთ პოლიტიკური მართლმსაჯულების ერთი მორიგი მაგალითი. და როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები გამოდიან ტელევიზორში და ამბობენ, ახლა ირაკლი გობახიძე გამოდის და ამბობს, რომ ერთი საქმე დამისახელეთ, სადაც მოხდა ჩარევა, უამრავია, უკვე 1000-მდე არის ასეთი საქმე, სადაც ერევა კლანი და ერევა ქართული ოცნება. 1000-ობით მაგალითი გროვდება უკვე, სადაც კლანი და ქართული ოცნება არის ჩარეული და სასამართლო იღებს მიკერძებულ გადაწყვეტილებას. ამიტომ ის ილუზია, რომ ის რომელსაც შეიძლება ვიღაცას კიდე ჯერა ქართული ოცნების მხარდამჭერს, რომ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, ის ილუზია უკვე ძალიან ბავშვურია, რომ ქართული ოცნების ხელში დღეს სასამართლოს აქვს რაიმე პოლიტიკური დამოუკიდებლობის ხარისხი. ეს ამისი ბავშვებსაც აღარ ჯერათ. ამიტომ მე ვფიქრობ, ქართული ოცნებაც აღარ დაიწყებს იმის მტკიცებას, რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი სასამართლო.
მადლობა ძალიან დიდი კახა წერეთელს ესმენდით პირდაპირ ეთერში, რომელიც აქტიურად საუბრობს სასამართლოში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ დღეს საზოგადოებამ კიდევ ერთხელ იხილა პოლიტიკური მართლმსაჯულება, როდესაც 11 ადამიანი მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძე პატიმრობაში დატოვა. იმის მიუხედავად კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ პროკურატურას მტკიცებულებები საერთოდ არ აქვს ამ საქმეზე დაკავებულების წინააღმდეგ, თუმცა მოსამართლემ შეასრულა ის, რაც უბრძანეს ზევიდან ქართული ოცნების ოფისიდან. ასეთია შეფასებები აქ მყოფი მოქალაქეების, ადამიანების. ეს არის პროტესტის 44 დღე და დღესაც რუსთაველის გამზირი არის მოქალაქეებით სავსე. ორი მთავარი მოთხოვნით ეს არის ხელახალი არჩევნები ახალი ადმინისტრაციის პირობებში და ყველა პატიმარის გათავისუფლება.